მოკლედ ახლა ჩვენ ვიმყოფებით მისაქციელში. ეს არის საოცრად ისტორიული სოფელი. მე-14 საუკუნიდან სამწუხაროდ მე-14 საუკუნიდან არის მხოლოდ ცნობილი ესე ისტორიული ცნობები მის შესახებ. ტოპონიმიკის მიხედვითაც თვითონ მისაქციელი, ანუ მიქცევა. მოქცევა სარწმუნოებისადმი, მოქცევა ქრისტეს ჯულისადმი. და სწორედ ის ადგილი არის, სადაც წმინდა ნინო, რომ მობრძანდებოდა მცხეთის მიმართულებით, აი ამ სოფელს მისაქციელს გამოივლის და აი ამ სავანეს, აი საოცარი მადლი აქვს აი აქ საოცრება. ლეკიანობის დროს სწორედ აი აქ იყო გადამწყვეტი ბრძოლები, რომელსაც ერეკლე მეორის ძე აღასრულებდა და დიდი წარმატებით დასრულდა ეს ბრძოლა და ლეკები საერთოდ განდევნილი იყვნენ აი ამ მადლიანი მიწიდან. აქ არის მრავალი საოცავი, მრავალი ტაძარი, მათ შორის აი მაიხლა კატარში რასაც ხედავთ, ეს არის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი. მერე კიდევ გადავიღებთ ზემოთ არის ელია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძარი. აი აქვე ჩანს ზემოთ გუმბათი, უფრო სწორად ბაზილიკური ტიპის, დარბაზული ტიპის უფრო სწორად ტაძარი, წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარი და აი მრავალი საოცარი სიწმინდე არის აქ დავანებული. აი ახლა ამჟამად აი აგერ წმინდა გიორგის ტაძრის ეზოში არის ზედაში და მოკლედ აი ჩვენი გიორგი და ჩვენი აი ახლა ზედაში დავანთებ სანთლებს, დავიჩოქებ და ჩუმად ვილოცებ, წამომცვიდება ცხარეც რემლები, თუმცა არ აღირს მაინც ვილოცებ. მე ამ სანთლებში შენ სახეს ვხედავ, ცხადში სიზმარში შენ მე ლანდები, რა ვქნა უშენოთ არ შემიძლია, მეც ამ სანთლებთან ერთად დავდნები. ელი მოგვიმართოს, ქალთა გადავაფაროს, ჩვენ ქართველ ხალხს ყველა გაჭირებულს, სულივად საქართველოს სოფლიოს, რავი, მშვიდობა იყოს, ერთსულოვნება იყოს, გაგება იყოს, პატივისცემა იყოს და გადავრჩებით და გადაგვარჩეს ჩვენი დედა ღვთისმშობელი ვერაფერს ვერ გახდება თუ ჩვენ ერთად დგომა და ერთად სიყვარული არ ქონდა. გავუმართოთ ჩვენ დიდებულად. პირდაპირ ზედაშედან აღვინით. შეგიწირა თუ დიდება უფალს და მშვიდობა არ იქნა და ომი იქნა გამარჯვებული უნდა იყოს. დიდება შენ და უფალა და წმინდა გიორგის მადლი არ მოხდეს. ბედამენტლობა კი, დავლევ ცოტას. ზენდაშეს. ლოთი ჭრელი კი არა. და ეკი. აი და ახლა მე ვასულა. ზეგოდა მადლობა ხოს, ლევანდელი ულამაზესი დღისთვის. და მადლობა ზედაშეს. ჩემსებს დაულოცოს უთავ მაის მარჯვენა, თუმცა საებრივი სითხე ასე შემოსწირა ტაძარს და იყოს უფლის ნება, რომ ყოფილიყოს
მშვიდობა ყოფილიყოს ადამიანებს შორის საოცარი სიყვარული, საოცარი რაღაცა ზრუნვა ერთმანეთისადმი და მადლობა უფალს რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ესე სათუთად ინახავენ თავის ადაწესებს, წესჩვეულებებს, ტრადიციებს, უფრთხილდებიან დედა ეკლესიას და მრავალ ადამიანს მოელოცოს ეს სიწმინდე. და მადლობა უფალს. მიყვარხარ საქართველო. აი ხარ.